დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. მაღვიძარას ეთერში კვლავ დილის გამამხნევებელი ვარჯიშებით გიერთდებით. მე თათია დონაძე ვარ და ჩემთან ერთად არიან სამოდელო სააგენტო Look Models-ის გოგონები. მანიკა და ლევან, მართალია თქვენ უკვე დიდი ხანია გაიღვიძეთ, მაგრამ მოდით მაინც ჩვენთან ერთად ივარჯიშოთ. მოვამზადოთ სავარჯიშო ადგილი და დავიწყოთ. ფეხები დავდგათ მხრების სიგანეზე და დავიწყოთ მარჯვენა ხელით ვიხრებით მარცხნივ. წინ დიაგონალურად და დაბლა ბოლომდე. გავსწორდეთ. იგივე მარცხნივ. დიაგონალურად დაბლა. კარგია, გავაკეთოთ ერთად. ეს ვარჯიში დაგეხმარება გამოფხიზლებაში და დღის ენერგიულად დაწყებაში. ვეცადოთ დაბლა დახრისას ბოლომდე ჩავიდეთ. რომ მაქსიმალურად გავაღვიძოთ ჩვენი სხეული. ძალიან კარგი. გადავიდეთ მხრების ვარჯიშებზე. ავამოძრაოთ მაქსიმალურად ყველა მხარეს, ზემოთ, უკან, დაბლა. და ფეხებთან ერთად გავაკეთოთ სინქრონში ეს ყველაფერი. მშვენიერია. მეორე მხარეს. მუშაობს მთელი სხეული. დაჭიმულია ჩვენი ყველა კუნთი. ვაღვიძებთ სხეულს, მხრებს. განსაკუთრებით კი ფეხები იტვირთება ჩაჯდომისას. ვაგრძელებთ დილის აერობიკას და შემდეგ ვარჯიშს შემოგთავაზებთ. გადავდგათ მარჯვენა ფეხი გვერდზე და მარცხენა ღრმად შევიტანოთ უკან დიაგონალურად. ეხლა მეორე მხარეს. მოდით ხელებიც ავაყოლოთ. დავიწყოთ ნელა, რომჯერ კარგად დაიმახსოვროთ მოძრაობა და ნელ-ნელა ავაჩქაროთ. მშვენიერია. დაიწყეთ ყოველი დღე ჩვენთან ერთად ვარჯიშით. გადავინაცვლოთ შემდეგ ვარჯიშზე, მუხლები დავდგათ ერთად, ხელები წინ, ქარხემალი სწორად გვაქვს და წინ ვიყურებით და დავიწყოთ. ერთხელ გაჩვენებთ, როგორც ყოველთვის და შემდეგ ერთად გავიმეოროთ. გონი საკმარისად გაიგეთ და შეგვიძლია უკვე ერთად დავიწყოთ. ეს არის გვერდების ვარჯიშები. კონკრეტულად აი ამ ნაწილების, რომელიც დაგეხმარებათ, რომ უფრო გამოყვანილი წელი გქონდეთ. გააკეთეთ ეს ვარჯიშები საღამოსაც, იმიტომ რომ ეს რაოდენობა, რასაც ჩვენ ეხლა ვაკეთებთ, გასახდომად არ არის საკმარისი. ეს უბრალოდ დილის გამამხნევებელი ვარჯიშებია. და გასწავლით იმისათვის, რომ დაიმახსოვროთ და შემდეგ უჩვენოდ გაიმეოროთ დღის განმავლობაში. საკმარისია. დღევანდელი ჩვენი ვარჯიშიც დასრულდა. თუ ყოველ დღე აყვევით და ივარჯიშებთ ჩვენთან ერთად, შედეგს ძალიან მალე შეამჩნევთ. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, თქვენ კი წარმატებულ დღეს გისურვებთ. ნახვამდის.